დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელის ამინა გამყრელის განცხადებით, დღეს დაწესებული შეზღუდვები კიდევ უფრო გამკაცრდება. ამის შესახებ მას საკოორდინაციო საბჭოს დასრულების შემდეგ განაცხადა. მისი თქმით, ამ საკითხზე მსჯელობა დღესაც იყო და კიდევ გაგრძელდება. მან ასევე აღნიშნა, რომ წინასწარ რა შეზღუდვებზეა საუბარი ვერ იტყვის და განმარტა, რომ ლოკდაუნი ანუ სრული ჩაკეტვა არ განიხილება, თუმცა შეზღუდვები გამკაცრდება. აქვს თუ არა დღეს რესურსი კერძო სექტორს გაუძლოს მეორე ლოკდაუნს? ამაზე გვესაუბრება ბიზნესმენი ლაშა პაპაშვილი. ლაშა, მოგესალმებით, თუ გესმით ჩვენი ხმა. მე კარგად მესმისდია. მადლობა პირველ რიგში თქვენი დროისთვის და საქმის კურსის ჩართვისთვის. პირველ რიგში მინდა რომ შეზღუდების თემით დავიწყოთ. მკაცრი შეზღუდვები იქნება, განაცხადა ამირან გამყრელიძემ. გაუძლებს თუ არა ბიზნესი მეგრე წოდებულ მეორე ლოკდაუნს, რომელიც მოსალოდნელია, რომ დაანონსებულია, რომ მთავრობა ამ გადაწყვეტილებას მიიღებს? ნუ რა ფორმით ამაზე შემდეგ განმართოთ საუბარ? სხვა რა გზა არის? სამწუხაროდ მოგვიწევს, რომ გაუძლოთ. სხვა პრაქტიკა არ არის დანარჩენ სამსოფლიოში ამდენად. ყველანაირად უნდა მიყვეთ დინებას ამ შემთხვევაში, ვერაფერს გამონაკლის ან ექსკლუზიურს ჩვენ ვერ მოვიფიქრებთ. ბატონ ლაშა, ახლანდელი შეზღუდვები, რომელიც გვაქვს, შეიძლება ლოკდაუნი არ დავარქვათ ამას, მაგრამ გარკვეული წერტილოვანი შეზღუდვები, რომელიც მოქმედებს, ესეც არის თუ არა, ანუ ეხლაც თუ არის ბიზნესი აი ამ გაძლების რეჟიმში პრინციპში და იქნება თუ არა, ანუ უფრო დამძიმდება თუ არა სიტუაცია? ნუ ამაზე საუბარი ცოტა რთულია, მაგრამ ეხაც გაძლების რეჟიმშია ბიზნესი რეალურად. მე მგონი უკვე თვეებია გაძლების რეჟიმშია ბიზნესი. ეს არამარტო ჩვენ ქვეყანაში, არამედ მსოფლიოში მე ვიტყოდი, არ არის სახარბიელო მდგომარეობა არსად. ამდენად მხოლოდ ადაპტაცია და მხოლოდ ახალ რეალობას შეგუება გვჭირდება საკითხად. რისი შემოთავაზება შეუძლია ამ შემთხვევაში მთავრობას, თუ სხვა გზა არ არის გარდა წერტილოვანი შეზღუდვებისა? ამ შემთხვევაში სხვა რა შეიძლება გააკეთოს მან ბიზნესისთვის? საუბარია შეღავათების გაგრძელებაზე, რომელიც დაწესებული იყო, მაგრამ ეს რესურსებიც არის ცხადია მთავრობის ამოწურვადი. რას ელოდებით კონკრეტულს ამ შემთხვევაში მთავრობის? რა ვიცი, ჯერჯერობით რაც გაკეთდა ჩემთვის პირადად, იმაზე მეტი გაკეთდა რაც რისი მოლოდინის ჰქონდა. ეს შეეხება სასტუმრო ინდუსტრიას თუ საშემოსავლოს ხელფასების ნაწილში შეღავათებს კიდევ უფრო გადავალდა და ერთ წლამდე გახდა. ეს არის კონკრეტული პროექტები სოფლის მეურნეობის მიმართებული, არ შეჩერებულა არც ერთი. რა ვიცი, ამ კუთხით მე მგონი მაქსიმუმს აკეთებს მთავრობა და დამატებით ახლა გლობალური პრობლემების გასამკლავებლად ჩვენ არაერთხელ მითქმობთ და ისევ ვიმეორებ, დიდი საექსპორტო პოტენციალი არ აქვს ქვეყანას რესურსებით და ნავთობით და სხვა ამდაგვარი პროდუქტებით. ამდენად ჩვენი სასოფლო სამეურნეო შესაძლებლობები, ჩვენი გამჭრიახობა, ჩვენი მომალთაობაში ინვესტიცია უნდა გამოვიყენოთ. სწავლა, სწავლა და სწავლა. ბატონ ლაშა, 10 თვე გავიდა დაახლოებით. დაახლოებით კი 10 თვე გავიდა და მე 11 თვეა 2020 წლის. რა ზარალი აქვს ლაშა პაპაშვილის კომპანიებს? როგორ მიდის ბიზნესი ამ 10 თვის განმავლობაში, თუ დათვალეთ უკვე მიმდინარე ასე ვთქვათ ფინანსები? Ну, რა თქმა უნდა, ყველაფერს და ყოველდღიურად თვლით. ეხა ბევრი დრო გვაქვს ამისთვის. სამწუხაროდ ჩვენ ჰორეკაში, ანუ სასტუმროების და რესტორნების ბიზნესში ვიყავით და საცალო კუთხით უფრო მძიმეა სურათი. მოგახსენებათ, რომ ტურიზმი არ არის პრაქტიკულად გაჩეგერებულია. რაც შეეხება მეორე ნაწილს ჩვენი ბიზნესისას, არის საოფისე პარკები და აქ მეტნაკლებად უძლებ და უკეთესად არის საქმე, თუმცა შემცირება არის დაახლოებით 20%. ხლება არის აქაც მოთხოვნაში და 20%-ში გულისხმობ გაწყვეტილ კონტრაქტებსაც, რომელიც აი ამ ძიმე სიტუაციის გამო ვერ გაგრძელდა.
ზოგადად სურათი სახარბიელო არ არის რა თქმა უნდა, მაგრამ ამან კიდევ უფრო უნდა დავაფიქროს, მე ვფიქრობდა უმნიშვნელოვანი ის, რაც შეიძლება მთავრობამ და ბიზნესმა ერთად გააკეთოს, ეს თუ ექსპორტს, როგორც გითხარით, ორი წუთის წინ გაუჭირდება დიდი საექსპორტო პოტენციალი არ გაგვაჩნია, იმპორტის შემცირება მაინც რომ მოახერხოთ. ხო, იმპორტი რო ჩავხედოთ საგარეო სავაჭრო ბურნას 2020-ში ისედაც შემცირებული გვაქვს. რიცხვებში როგორ არის გამოხატული ბადმულაშა შემცირება, თუ შეგიძლიათ რომ დაგვიკონკრეტოთ? პრაქტიკულად საჩვენ იცით რომ აი ყველაზე მსხვილი პროექტი რაც უნდა გაგვეშვა სწორედ მარტის ბოლოს იყო სასტომო ჰილტონი ქალაქის ცენტრში, რომელიც დაახლოებით 45 მილიონიანი ინვესტიცია განვახორციელეთ. აქ იქ პრაქტიკულად ციფრები არ არსებობს, ნოლია სამწუხაროდ, ვერ გაუშვით. სწორედ პანდემიის პირველი ეტაპი დაემთხვა, პირველი ტალღა, ყველა კრედიტორი ვინც კი იყო გადავადებულია, განსაკუთრებით აქ ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკი იყო პროექტის დაფინანსებელი 14.5 მილიონი დოლარით, რომელიც სრულად გადავადებულია ძირითა პროცენტი ამ ეტაპზე. ერთი წლით იყო გადავადებული და ახლა უკვე დავიწყეთ საუბარი, რომ შემდეგი ერთი წლით მინიმუმ ერთი წლით უნდა გადავადდეს ალბათ. და აი ესეთი სამწუხარო სიტუაცია ტურიზმის კუთხით. რა შეეხება ოფისში, ახლა ჩვენ თუ ყოველთვიურ დანაკლისზე ვისაუბრეთ, დაახლოებით ყოველთვიური შემოსავალი 150.000 დოლარამდე არის, კლება ოფისის ბიზნესში. ბატონაშო, მნიშვნელოვანია, ახლა დრამატულია ცხადია სამშოვადების შემცირება და დაკარგული სამუშაო ადგილები, მაგრამ მნიშვნელოვანია მათი აღდგენის პერსპექტივაც. ანუ რამდენად ხედავთ, რომ ის სამუშაო ადგილები, რომელიც დღეს დაიკარგა, მათი აღდგენა მოხდება მაქსიმალურად სწრაფად, როდესაც იმედია მალე გადავივლით ამ პანდემიას? ანუ პერსპექტივა როგორია სამუშაო ადგილების, ბიზნესის მდგომარეობა როგორია? ისინი დაუბრუნდებიან თუ არა იმ ტემპებს, რომელიც ჰქონდათ 2020 წლამდე და როდის? კი, დაახლოებით ჩვენ 200 სამუშაო ადგილი შევაჩერეთ აი ამ სიტუაციიდან გამომდინარე. რა თქმა უნდა, დაუბრუნდებიან ისინი სავიან სამუშაო ადგილებს, როგორც კი აღდგება პირველივე საშუალების თანავე. მაგრამ ხაზგასმით უმთავრეს რამეს არ ვაქცევთ ყურადღებას, თუ არ გაგვიმახველები ამ წუთას ჩვენ ყურადღება, რაც განსაკუთრებულ ყურადღებას მოითხოვს ყველასას, მთავრობისას. ეს არის ლარის კურსი და დევალვაცია, რაც რაც ამძიმებს ხო? ეს არის კიდევ ერთი დამამძიმებელი ფაქტორი ბიზნესისთვის ამ პერიოდში. და ლარის კურსზე გავლენის კუთხით ბევრი შეფასება მოვისმინეთ, მათ შორის ეპიდვითარება, თქვა ეკონომიკური მდგომარეობა, მიმდინარე პოლიტიკური სიტუაცია. ანუ რა ამძიმებს ამ მდგომარეობას ეპი თუ პოლიტიკური დაძაბულობა? პოლიტიკური დაძაბულობა იქით იყოს, მე ნაკლებად შევეხები ახლა ამ საკითხს. რაც შეეხება ლარის კურს, ეს ბოლო ორი წლის განმავლობაში ეროვნული ბანკის და ეკონომიკური ბლოკის მინისტრების საყურადღებოდ მინდა ვთქვა, რომ აბსოლუტურად კოლაფსში არის ეს პოლიტიკა ლარის კურსთან მიმართებაში, მე ვფიქრობ. და სუსტი ლარის პოლიტიკამ აშკარა რო არ გაამართლა და დაუშვებელია ამის ესე გაგრძელება. ყველა ღონე უნდა იხმაროს თავრობამ, მათ შორის რეზერვების დახარჯვაც კი, რომ ეს პანდემიის პერიოდი მაინც გადავიაროთ ეგრეთ შედარებით მყარი ლარით. ხო, თუმცა ხარჯავს ეროვნული ბანკი. რაღაცას ვერ ესმის. ბევრი ინტერვენცია იყო ბატონლაშა, მაგრამ ალბათ არ ეთყობა ახლა დღევანდელ ლარის კურს, ამიტომ კიდე რა შეიძლება ეროვნულ ბანკმა გააკეთოს? არა, სამწუხაროდ ეს ინვესტიცია, ეს ინტერვენციები არის მხოლოდ მოჩვენებითი, ეს არ არის ინტერვენციები.
ერთი ხელიდან გამოდის ლარი ბაზარზე, ანუ იბეჭდება მეტი ლარი და მისი სტერილიზაცია ხდება, ანუ ადეკვატური დოლარი არ იყიდება და ეს არის მოჩვენებითი, არ ვიცი რატო უშვებს ამას თავრობა, მაგრამ ევროპული ბანკი რომ შეცდომაშია, ეს ფაქტია და ეტყობა ბიზნესებს, იმიტომ რომ უკიდურესად ძიმე მდგომარეობაში არის მცირე და საშუალო ბიზნესი. მე ამას ჩვენი ბალანსები, ანუ იცით რომ გარდა ჩემს მიერ დასახელებული ჰორეკა ბიზნესისა და ოფისებისა, ჩვენ მე ვარ ასევე სოფლის მეურნეობაში, გვაქვს უმსხვილესი ფლაგმანი ფერმა, შეიძლება თქვა ამ ქვეყანაში, ანუ რძის გადამამუშავებელი, რომელიცაც 32 ტონა რძეს ვაცვით ყოველ დღე ჩვენ ბაზარს, ფრეშ რძეს და უნდა ნახოთ ამ კომპანიის ბალანსი რა მდგომარეობაში ლარის კურსის გამო. მადლობა ბატონო ლაშამ საინტერესო აუბრისთვის, ბიზნესმენ ლაშა პაპაშვილი მთლიანად დოლარში ვაქ. წარმატებებს გისურვებთ, ჯანმრთელობას გისურვებთ პირველ რიგში. მადლობა მას კიდევ ერთხელ.